consultants. Really? New cooperation, new phase of cooperation. Good cooperation in our history. You always have, but also for the... Okay. შეხოთ რომ ძირითადი თემატიკა იყო რა თქმა უნდა შეეხო Resolute Support Mission-ში ქართული მხარის მონაწილეობას. მივიღეთ ძალიან დიდი მადლობა ISAF-ის არლობისგან იმის გამო რომ ჩვენ მონაწილეობთ ამ მისია ISAF-ის მისიაში და ვაგზელებთ მონაწილეობას Resolute Support Mission-ის მისიაში რომელიც იქნება და სადაც ვიქნებით ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი კონტრიბუტორები ამ მისიის ჩვენ. ქართველები ალბათ მეორე ვიქნებით ამერიკული მხარის შემდეგ. საინტერესო შეხვედრები იყო შეეხო აგრეთვე ჩვენ სწავლებებს როგორც აქ ადგილზე ასევე იმ სწავლებებს რომელიც ამჟამად მიმდინარეობს გერმანიაში ჩვენი ასეული სწავლებები და შემდგომში მაზარის შარში გერმანულ კონტინგენტზე ჩვენი ასეულის განთავსებას და მათ მონაწილეობას